პატრიარქი ჟურნალისტებს მიმართავს ილია მეორე მედიის წარმომადგენლებს სთხოვს არ დაუშვან ქართველი ხალხის ერთმანეთთან დაპირისპირება ნაწყვეტი უწმინდესის ქადაგებიდან. დაუშვებელია რომ ჩვენი ხალხი ერთმანეთს დაუპირისპირდეს. ვისაც არ უნდა ვუჭერდეთ მხარს საქართველოს ეკლესიისთვის ყველა სულიერი შვილებია. მინდა გთხოვოთ როდესაც ლაპარაკოთ გახსოვდეთ რომ ჩვენს უკან სამშობლოა. ილია მეორე ჟურნალისტებს ასევე სთხოვს რომ გამოთქმებში ყოველთვის შეინარჩუნონ ზღვარი. მე მინდა გთხოვო ჩვენს ჟურნალისტებს რომ ამით მოჰყოფენ ხალხს. ეს არის ხალხის დაყოფა. ყველა დაუშვებელია რომ ჩვენი ხალხი დაუპირისპირდეს ერთმანეთს. მაგალითად, რომელიმე სასულიერო პირი მივიდა რაღაც შეკრებაზე. ეს ქვეყანა არ დაიქცევა და არაფერი არ მოხდება ამით. რა თქმა უნდა, სინოდმა დაადგინა და მეც სულ ვამბობ და ვარიგებ ჩვენს სამღვდელოებას, რომ აი ჩვენი მისვლით ჩვენ როგორღაც თითქოს ხარს უჭერთ იმ ხალხს და ხდება დაპირისპირება საქართველოს ეკლესიისათვის. ყველანი თქვენ, ვისაც არ უნდა უჭერდეთ ხარს, ყველანი ბრძანდებით სულიერი შვილები. ეს არის მთავრობა, თუ ეს არის ოპოზიცია?